ხმარების სოციალური მდგომარეობა საქართველოში ავტომატურად უკავშირდება ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რასაც ქვია სექსუალური შევიწროება. ალბათ გახსოვთ დიდი საზოგადოებრივი განხილვები ძალადობის ამ ფორმის განსაზღვრებისა და კანონმდებლობაში მისი ასახვის თაობაზე. სექსუალური შევიწროების შესახებ ჩანაწერი საქართველოს კანონმდებლობაში მალე გამოჩნდება, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ჩანაწერის არსებობა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და როგორ გაუმჯობესებს ის ქალის სოციალური დაცვის საკითხს. ამის შესახებ ქეთევან შუბაშვილი გვესაუბრება, სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელი, ჩვენი Skype სტუმარია და პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ და დაგვითმეთ დროთ და ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ პირველად პირდაპირ საუბარი. სექსუალური შევიწროება, პრობლემის იდენტიფიცირება დღემდე რთულად რჩება, როგორ ფიქრობთ, რა არის ზოგადად ამის მიზეზი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან მიხარია რომ ამ თემით თქვენს დაინტერესდით. ძალიან სწორად აღნიშნეთ, სექსუალური შევიწროება როგორც პრობლემა დაკავშირებული არის ქალთა უფლებრივ მდგომარეობასთან, მათ სოციალურ სტატუსთან ასევე, და ეს მინდა აღნიშნო რომ დაკავშირდება არამხოლოდ სამართლებრივ პრობლემებს, ასევე გარკვეულწილად იმ სოციალურ და ფსიქოლოგიურ ასპექტებს, რომელიც ამ პრობლემას მუდამ თან სდევს. რომ დავიწყოთ სამართლებრივი განზომილებიდან, როგორც მოგეხსენებათ, სექსუალური შევიწროება დღეს არ არის რეგულირებული საქართველოს კანონმდებლობით, რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ პრობლემას ქმნის. პირველ რიგში მსხვერპლებისთვის, ანუ ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც შეიძლება არ იყოს ცნობილი ამ ფენომენის არსებობის შესახებ, მისი განმარტება, ანუ როგორ შეიძლება მისი იდენტიფიცირება და ასე შემდეგ, მათთვის შეიძლება ძალიან რთული იყოს პრაქტიკაში მისი ამოცნობა, როდესაც ელემენტარულად კანონი არ გვეუბნება თუ რა არის და რა შემთხვევაში არის ქმედება კანონს შეუსაბამო. მეორე მხრივ, ეს პრევენციას უშლის ხელს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პოტენციური შემავიწროებელს არ აფკოლებს კანონი, ანუ კანონი არც მას არ ეუბნება ერთმნიშვნელოვნად რა შემთხვევაში ჩაითვლება მისი ქმედება შეუსაბამოდ კანონმდებლობასთან. ასევე რა თქმა უნდა, ვიცით რომ სექსუალური შევიწროების საქმეებს სახალხო დამცველი და სასამართლოები ისწავლობენ იმის მიუხედავად, რომ ეს კანონმდებლობით ძალიან ერთმნიშვნელოვნად არ არის გაწერილი და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ ხოლმე სხვა საქართველოს კანონმდებლობის იმ ნაწილს, რაც რის გამოყენების საშუალებაც გვაქვს, ან გულისხმობ დისკრიმინაციასთან ბრძოლის კანონმდებლობას, ასევე საერთაშორისო აქტებს, რომელშიც არის გაწერილი სექსუალური შევიწროების აგრძალვა და რომელიც ასევე საავადმყოფოა საქართველოს, და შესაბამისად არის შემთხვევები, როდესაც სასამართლოსაც და სახალხო დამცველსაც დაუდგენია სექსუალური შევიწროება. თუმცა რა თქმა უნდა, ეს საქმის განხილულ ორგანოებსაც გვაბრკოლებს და დამატებით ბარიერებს გვიქმნის საქმის შესწავლის პროცესში. დიახ, ხალხო ქეთევან, საინტერესოა, აუცილებლად უნდა გავმიჯნოთ შემდეგი ფაქტორი: სექსუალური შევიწროების რეგულება საჯარო სივრცეში და სამსახურში, ეს ორი განსხვავებული სივრცეა. აი ამ მიმართულებით როგორი იქნება სანქციები, ჯარიმები, რაოდენობის იქნება და ვინ იქნება ამ ყველაფრის, ანუ აღსრულების მექანიზმი, ვისი იქნება, ვინ გააკონტროლებს ამ ყველაფერს, შეიძლება ითქვას? კი ბატონო, ეს ანუ კერძო სივრცეში და საჯარო სივრცეში სექსუალური შევიწროება განსხვავებული ფენომენი არის, თუმცა რა თქმა უნდა მათ ასევე აქვთ საერთო მახასიათებლებიც. საჯარო სივრცეში სექსუალური შევიწროების შესახებ, როგორც ვთქვით, დღესაც მსჯელობს სასამართლოს და სახალხო დამცველიც და შესაბამისად სანქციებიც გამომდინარეობს იმ მანდატებიდან, რომელიც ამ ორ ინსტიტუტს გააჩნია. სასამართლოს შემთხვევაში ეს სექსუალური შევიწროების საქმეზე მიღებული გადაწყვეტილება არის სავალდებულო მოგეხსენებათ და თქვათ, რასაც სასამართლო დააკისრებს მოპასუხეს სექსუალური შევიწროების ჩამდენს, მას ეკისრება ვალდებულება, რომ შეასრულოს. ეს იქნება ეს მაგალითად მორალური თუ მატერიალური ზიანის ანაზღაურება და ასე შემდეგ. ერთ-ერთ საქმეზე მაგალითად სასამართლომ სექსუალურ შემავიწროებელს დააკისრა 2000 ლარის ოდენობით მორალური ზიანის ანაზღაურება. რაც შეეხება სახალხო დამცველს, ჩვენ არ გვაქვს რეპრესიული მექანიზმი, ანუ ჩვენ ვერ დავაკისრებთ მოპასუხეს კონკრეტული თანხის ანაზღაურების ვალდებულებას, იქნება ეს მორალური თუ მატერიალური ზიანი, და სახალხო დამცველი რეკომენდაციას გასცემს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ეს განგრძობადი ქმედება და იმ მომენტისთვის, როდესაც დავადგენთ, რომ სექსუალურ შევიწროება იყოს სახეზე და ეს ქმედება კიდევ გრძელდება, ჩვენი რეკომენდაცია შეიძლება იყოს, რომ შეწყდეს ესეთი ქმედება და მსხვერპლს ექმნას თანასწორი გარემო. ასევე შეიძლება ერთ-ერთი მოთხოვნა იყოს, რომ
რომ იმ უწება მაგალითად თუ ეს ანუ კერძო ორგანიზაციამ სადაც მოხდა სექსუალური შევიწროება შეიმუშაოს შიდა დოკუმენტი რომლის საფუძველზეც აკრძალული იქნება ფლიანად რეკომენდაციის სახე იქნება სახალხო დამცველის აპარატი კი ბატონო რეკომენდაციის სახე იქნება თუმცა აქ გამიჯნავ საჯარო პირების შემთხვევაში სახალხო დამცველს შესაძლებლობა აქვს რომ მიმართოს სასამართლოს და მისი მეშვეობით მოითხოვოს მისი რეკომენდაციის აღსრულება თუმცა ეს მექანიზმი ჩვენ არ გაგვაჩნია კერძო პირების შემთხვევაში. თუმცა აქვე განმარტავ რომ რეკომენდაცია რომლის აღსრულებასაც ჩვენ ვითხოვთ, უნდა იყოს აღსრულებადი, ანუ მოპასუხისთვის კონკრეტული ქმედების დავალდებულებას უნდა ითხოვდეს. მაგალითად, თუ სექსუალური შევიწროება უკვე დასრულებული არის და ჩვენი რეკომენდაცია მოპასუხის მიმართ იქნება უბრალოდ რომ მომავალში თავი შეიკავოს ნებისმიერ ადგილას სექსუალური შევიწროებისგან, ანუ ბუნებრივია ამ ფორმით ჩამოყალიბებული მოთხოვნა სასამართლოში ასასრულებლად ვეღარ წავა, მაგრამ თუ სექსუალური შევიწროება არის მიმდინარე და ეს ხდება საჯარო სახელმწიფო უწყებაში მაგალითად საჯარო პირის საჯარო მოხელის მხრიდან ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ სასამართლოს და თუ ჩვენ რეკომენდაცია არ გაიზიარა მოპასუხემ სასამართლოს მეშვეობით მოვითხოვოთ რომ მან ეს ქმედება შეწყვიტოს. თუმცა კიდევ მეორე რომ საჯარო კერძო პირების შემთხვევაში ესეთი მექანიზმი არ გვაქვს. მინდა თქვა რომ აი თქვენ ახსენეთ ის ცვლილებები რომელიც მოამზადა მთავრობამ და რომელიც იმედია მალე გახდება საქართველოს კანონმდებლობის ნაწილი. ზუსტად ამასთან დაკავშირებით მაქვს ერთი კითხვა. მაგალითად, როდესაც წინა წელს ამ თემასთან დაკავშირებით, სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებით დაიწყო ხმამაღლა საუბარი, გინდათ ეს პარლამენტი იყო, გინდათ არასამთავრობო ორგანიზაციები, საზოგადოების მხრიდან ამ ყველაფერს მოყვა არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. მაგალითად, როდესაც გაჩნდა ჩანაწერში ესეთი ფრაზა, რომ მაგალითად დაჟინებული მზერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ შეიძლება იყოს სექსუალური შევიწროება, ადევნება, თუნდაც რა ბევრი ფაქტორი იყო, აი ძალიან ბევრი ადამიანი საზოგადოების ჩვენი საზოგადოების წევრი ამ ყველაფერს არასერიოზულად უყურებდა და მაგალითად სკეპტიკურად იყო განწყობილი. აი როდესაც ვთქვით, ეხა თავიდან ახალ რეალობაში შევდივარ და ისე უნდა დაიწყოს ამ თემაზე განხილვა პარლამენტში. აი როგორ ფიქრობთ, ისე იქნება მსგავსი ტიპის დამოკიდებულება თუ გაიზარდა ქართული საზოგადოება და გაიზარდა ეს კულტურა, რომელიც სექსუალურ შევიწროებას ეხება? და ქაუტოკეთო კონკრეტული საკანონმდებლო პაკეტიც რას გულისხმობს, ესეც რო გითხრათ უფრო დეტალურად რო გავიგოთ. კი ბატონო. მოდით საკანონმდებლო პაკეტიდან დავიწყებ და ბარემ დავასრულებ იმ აზრს, რომელიც დაწყებული მქონდა. ამ საკანონმდებლო პაკეტით გათვალისწინებული არის სექსუალური შევიწროების აკრძალვა მხოლოდ სამუშაო სივრცეში, ეს ეხება შრომის კოდექსის და საჯარო სამსახურის შესახებ კანონით სექსუალური შევიწროების აკრძალვას. ამ შემოთავაზებული ცვლილებების თანახმად ეს ცნება ასევე გადავა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონშიც, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის, თუმცა საჯარო სივრცეში სექსუალური შევიწროების რეგულირება ისევ კანონმდებლობის მიღმა დარჩება სამწუხაროდ. წესით ეს მოაზრებული უნდა იყოს როგორც სამართალდარღვევის სახე, რომელზეც აღსრულების მექანიზმი ექნება შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა შემოთავაზებული ცვლილებები, რომელსაც ეხლა პარლამენტი განიხილავს სამწუხაროდ, ამ საკითხს არ არეგულირებს. ასევე ამ ცვლილებებით არ არის გარანტირებული და შემოთავაზებული სახალხო დამცველის მანდატის გაძლიერება, გულისხმობ კერძო პირებთან მიმართებით მექანიზმის გაძლიერებას, იმიტომ რომ ვიცით რომ სექსუალური შევიწროება არ ხდება მხოლოდ კერძო სივრცეში და საჯარო უწყებებში და კერძო კომპანიებშიც, ან კერძო პირებს შორის სექსუალური შევიწროების შემთხვევებიც გვაქვს, ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენი მანდატი იყოს მაგალითად აღსრულების ნაწილში თუნდაც ისეთივე როგორიც ეს არის საჯარო პირების წინა. ეხლა გადავიდეთ დამოკიდებულებაზე. კი ბატონო, ეს მე ვფიქრობ, რომ არის სექსუალური შევიწროების შემთხვევაში განსახილველი ყველაზე საინტერესო საკითხი და იმედი მაქვს რომ თქვათ საზოგადოების ცნობიერება ამასთან დაკავშირებით დღეს უფრო მაღალი და სწორი არის ვიდრე ეს რამდენიმე თვის წინ იყო. ამის ფიქრის საფუძველს მაძლევს ის რომ თუნდაც სახალხო დამცველისადმი მომართვიანობა აი ცნობილი დისკუსიების შემდეგ გაიზარდა. მე ვიტყვი რომ ძალიან მაღალი არის და ზუსტად ანუ რამდენიმე ამასთან დაკავშირებით კი, თუმცა ნამდვილად პროგრესი არსებობს და ალბათ ვფიქრობ რომ იმ ქალებ
ma რომლებიც თავს სექსუალური შევიწროების თვალყოფად მიიჩნევენ, იგზნეს საზოგადოების მხარდამჭერ, ასევე ინსტიტუტების მხარდაჭერა, გააცნობიერეს მათ რასთან ქონდათ საქმე და სწორედ ამან გამოიწვია მათი გამბედაობა, რომ მოემართათ სახალხო დამცველისთვის. რაც შეეხება საზოგადოების ცნობიერებას, აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ აქ გარკვეულწილად ირონიული დამოკიდებულებაც არის ხოლმე ამ ცნების მიმართ, იმიტომ რომ ბევრი კითხვა ჩნდება ხოლმე, უნდა ჩავთვალოთ თუ არა სექსუალურ შევიწროებად, მაგალითად ერთი შეხედვა, კომპლიმენტი და ასე შემდეგ და ანუ ამაზე პასუხი არის, პასუხები არსებობს რა თქმა უნდა, ეს ყოველი შემთხვევა უნდა განვიხილოთ როგორც დამოუკიდებელი საქმე, კიდე ძალიან რთული არის ესე თქმა, თქვა რა შემთხვევაში შეხედვა იქნება ეს თუ კომპლიმენტი ჩაითვლება თუ არა სექსუალურ შევიწროებად, თუმცა შემიძლია თქვა იმ ინდიკატორების შესახებ, რასაც პრაქტიკაში ექცევა ყურადღება და ნამდვილად ასე თქვა ეს ცხოვრები არ ეკიდებიან ყოველ შეხედვას თუ რაიმე გამონათქვამს. ეს ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე მაგალითად ცხოვრებს და შემოვიწროებელ შორის დამოკიდებულებას, მათ შორის ურთიერთობას, ხომ არ აქვს შემოვიწროებელს რაიმე კეთი რომ ცხოვრებზე მოახდინოს გავლენა, ასევე ხანგრძლივობას, ამქმედებების განმეორებადობას, ცხოვრების მდგომარეობას, ხომ არ არის ის თქვა რაღაც განსაკუთრებით ცუდ მდგომარეობაში და ამით სარგებლობის შესაძლებლობა ხომ არ აქვს იმეს და ასე შემდეგ. დაასრულეთ და კი, ანუ რაც შეეხება თვითონ მსხვერპლების აღქმას, აი ამბობენ რომ აი რატომ არ გვაქვს თქვა ბევრი შემთხვევა ამისი, რატო აი ქალი რომ წუხდებოდეს ამის შესახებ ხომ დაუყოვნებლივ ვილაპარაკებდა. ეს არ არის ასე პირიქით, ანუ ძალიან ბევრი დამაბრკოლებელი სოციალური ფაქტორი არის, რის გამოც ქალები თავს იკავებენ და ამ საკითხებზე არ საუბრობენ. პირველ რიგში იდენტიფიცირებაზე ვიტყვი, ისევ ძალიან რთულია მათთვის და ხშირად სტიმული არის მათთვის ის, როდესაც მოისმენენ თქვა მსგავს შემთხვევას, მათ მსგავს შემთხვევას, რომელსაც ალბათ სამაში მედია საშუალებებს ძალიან დიდი როლი აქვს. ქალბატონო, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ალბათ მაქსიმუმ 20 წამი და რომ შეაჯამოთ და გვითხრათ მოკლედ რა არის ეს კანონი, რა შეცვლის, რამდენად იქნება ეს ყველაფერი კომედიტი და აღსრულებადი. მე ვფიქრობ, რომ ან კანონმდებლობის დონეზე ამისი გაწერა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს იქნება სახელმწიფოს მხრიდან დეკლარირებული განცხადება იმის შესახებ, რომ ეს სექსუალური შევიწროება არის პრობლემა და არის კანონთან შეუსაბამო და ეს არ არის არავის ახირება. და მეორე რაც შეეხება, ვფიქრობ, რომ ეს ბევრ ქალს თუ კაცს, რომელიც თავს მიიჩნევენ სექსუალური შევიწროების თვალყოფად, აუცილებლად წაახალისებს, რომ უფრო აქტიურად დაიცვან თავიანთი. მადლობა ქეთევან, ქეთევან შუბაშვილი სახალხო დამცველის აპარატის თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი.